არის ძალიან კარგი ტრადიცია, რომელიც დასავლეთში ძალიან მიღებულია, ყოველ წელიწად ტარდება. მე, როდესაც მუშაობდი ევროპაში, სხვადასხვა საელჩოებში ხშირად მიმიღია მონაწილეობა მსგავს ღონისძიებებში და მიხარია, რომ ეს ტრადიცია მკვიდრდება საქართველოშიც. არა მარტო ქველმოქმედების, არამედ სწორედ ასეთი სახის ქველმოქმედების. საქართველოს პორტიჯის ასოციაციისთვის ტარდება ეს საქველმოქმედო ბაზრობა. კარგია, როდესაც სხვადასხვა უწყებები, მაგრამ ასევე კერძო პირები წარმოადგენენ თავიანთ ნაწარმს, ყიდიან ამას იმ პერიოდში, როდესაც ადამიანებს უნდათ ერთმანეთისთვის საჩუქრის გაკეთება და ამიტომ უფრო იოლად ყიდულობენ სხვადასხვა ნივთს და შემდეგ ეს შემოსული თანხა მიდის კეთილი მიზნებისთვის. მე მხოლოდ მივესალმები ამ ტრადიციის დამკვიდრებას საქართველოში და ამიტომაც საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო მონაწილეობს წლევანდელ საქველმოქმედო აქციაში. საერთოდ ჩემი ერთ-ერთი მიზანი არის რაჩელება მეტი გახსნილობა ჩვენი სამინისტროს დიპლომატიურ კორპუსთან, საზოგადოებასთან და სწორედ ამ კონცეფციაში ჯდება ჩვენი მონაწილეობა დღევანდელ აქციაში. დღევანდელი საშუალო ბაზრობა არის ძირითადად ორგანიზებული ქალთა საერთაშორისო ასოციაციის მიერ. ეს არის საქართველოს აკრედიტებულ დიპლომატთა მეუღლეებისგან შემდგარი ასოციაცია და ჩვენ ამ ღონისძიებას უჭერთ ფარს და აგებ ჩვენი სტენდიც აგვაქვს და ჩვენც ღებულობთ ჩვენს პატარა წილს იმ კარგ საქმეში, რასაც ქველმოქმედა ჰქვია, რასაც საქართველოს წარმოშენა ჰქვია. ზოგადად დიპლომატები ჩვენთან ძალიან მეგობრობენ და გვეხმარებია საქართველოს ცნობადობის ამაღლებაში თავიანთ ქვეყნებში. აი დღეს უამრავმა ადამიანმა ნახა ჩვენი სტენდიც, ჩვენი მასალებიც წაიღო, ნახა ის რაც არის საქართველოში და რაც არის საქართველო და მე დარწმუნებული რომ ყოველ წელს ბევრი და ბევრი მსგავსი ღონისძიება გვექნება საქართველოში. პირველი წელი არ არის რაც ტარდება ასეთი საშობაო გამოფენა გაყიდო, რომელიც ნამდვილად საქველმოქმედო. წელს პირველად ჩაერთო კულტურის სამინისტროც, აგერ ნახეთ ალბათ ჩვენი სტენდი და ვფიქრობ რომ მე ჯერ არ დამთვალიერები, აი ახლა შემოვედი და აუცილებლად დავთვალიერებ. ძალიან კარგი საქმეა და ძალიან კეთილშობილი საქმეა.